ცოტა ხნის წინ მორიგი მასირებული სარაკეტო იერიში განხორციელდა ხერსონზე. Ადგილობრივი ხელისუფლების ინფორმაციით სამიზნე დასახლებული ტერიტორია გახდა. Არიან დაღუპულები და დაშავებულები, თუმცა მათი ზუსტი ოდენობა ამ დროისათვის უცნობია. Გასული ღამის განმავლობაში ოკუპანტების სამიზნე სამოქალაქო და კრიტიკული ინფრასტრუქტურა იყო ქვეყნის სხვა ნაწილებში. Დაღუპულები არიან მშვიდობიან მოსახლეობაში. Ასევე მთელი ქვეყნის მასშტაბით ნარჩუნდება საჰაერო თავდასხმის საფრთხე. Რუსული ძალები განაგრძობენ იერიშებს ბახმუტის, ავდეევკის და ნოვოპავლოვსკის მიმართულებით, ხოლო თავდაცვით პოზიციას ინარჩუნებენ ლიმანის, ზაპოროჟიეს და ხერსონის მხარეს. Უკრაინის პრეზიდენტის ვოლოდიმირ ზელენსკის განცხადებით ქალაქ კონსტანტინოვკაზე თავდასხმა სამი ადამიანი ემსხვერპლა. Გასული ღამის განმავლობაში უკრაინის თავდაცვითმა ძალებმა საოკუპაციო ძალების თავდასხმების მოგერიება დონეცკის და ლუგანსკის 16 დასახლებაში შეძლეს. რუსეთის არმიამ დონეცკის ოლქის ქალაქ კონსტანტინოვკაზე სარაკეტო შეტევა განახორციელა. ტერმა გამოიყენა S-300-ის რაკეტები საცხოვრებელ სექტორზე. ამ დროისთვის დაზარალებულთა სიაში 17 გვარია, 14 დაჭრილია, დაიღუპა 3 ადამიანი. უსამძიმრებ ახლობლებსა და ნათესავებს. ამ რუსული ტერორის შეჩერება შესაძლებელი იქნებოდა, თუ ჩვენ შევძლებდით ჩვენი სამხედროების შესაბამისი სარაკეტო ძალებით უზრუნველყოფას, რათა ტერორისტებს არ ჰქონდეთ დაუსჯელობის განცდა. Ukrainas esaჭიროება შორი რადიუსის რაკეტები, რათა ოკუპანტს აღარ ჰქონდეს შესაძლებლობა ფრონტის ხაზიდან მოშორებით დააყენოს თავისი სარაკეტო დანადგარები და უკრაინული ქალაქები გაანადგუროს.